მოგესალმებით, მე ვარ სოფი ხოჭავა. ბლოგი ნომერი 2, როგორ ავაწყოთ Drift Car-ი 56, მაქსიმალური ომოლოგაციის გათვალისწინებით. ბოლო ვიდეოში გაჩვენეთ თუ რას ვაპირებდი მე ჩემ მანქანაზე, ანუ იზოლაცია უნდა მომეხსნა, რომ რათა დადუგვა დასრულებულიყო, დაწყებულიყო და დასრულებულიყო. ორი მეთოდია გიხსენით. დადუგვის ეს იყო ფენით და შპაკელის მეშვეობით და შალი ყინულით. მე გადავწყვიტე ფენი და შპაკელი, რა ზაფხულის პირობებში ძალიან ცხელი საქმეა და ძალიან რაღაც მოკვდებით ალბათ ჩაიხარშებით, მაგრამ ღირდა ამად, ორი ცელოფანი სავსე არის იზოლაციით და მოხსილია თავიდან ბოლომდე ყველაფერი. მეხმარებოდა ხმალაც, მეხმარებოდა იკადასოსაც, ალაგალაკ მამ ძირითად წელი მე ვჩიჩქნე სულ თავიდან ბოლომდე და ძალიან ცუდად გავხდი ბოლოს. ძალიან რთული არის, მარტივი არ ყოფილა. მერე, რაც შეეხება დადუგვას, დადუგვა ესე იგი ორი მეთოდი არის დადუგვის, მიყავთ ან ადამიანთან, ვინც დაგიდუგავთ მანქანას, ან აკეთებთ თქვენით. ადამიანთან რო წაიყვანონ და დაგიდუგოთ მანქანას, სადღაც 1000 ასილარი დაგიჯდებათ მილებიანად, სულ ცოტა, პლუს მინუს გაჩნია ახლობელია თუ ვინ არის. მაგრამ თქვენით რო გააკეთოთ, ხდება რა? მიდი ხართ ფენის უკან, დიდი მეტალის ბაზარო არის, ბაზები რო არის, სხვადასხვანაირი მეტალის არჩევანი რო არის, არმატურაც არის, მილებიც არის და ასე შემდეგ. იქვე არის ტრუბაგიბი, საშა ქვია იმ ადამიანს, რომელიც თუ როგორც მახსოვს სწორედ, რომელიც ღუნავს მინელებს, ოღონდ თქვენ უნდა უთხრათ თარგი, თქვენ უნდა აუხსნათ კონსტრუქცია თუ როგორ დაღუნოს. აუცილებლად ყიდულობთ უშოვო მილს, რომლის სისქე უნდა აღემატებოდეს 2.5 მმ აუცილებლად და ეხა კონკრეტულად ჩემი მილები არის 4 მმ-იანი კედლის სისქეით, რაც საკმაოდ მყარი არის და აუცილებლად უშოვო არის. და აიღებთ თარგს, იღებთ ზომებს და მიდიხართ საშასთან და ღუნავთ ამას ყველაფერს. ეს სიტყვიერად თქვი, ესე მარტივად რეალურად იყო საკმაოდ რთული ამის ყველაფერს გაკეთება, იმიტომ რომ სპეციალური კატანკით ავიღეთ ზომები, თარგი, ანუ აი ეს მხარე. სულ კატანკით ავიღეთ, მე ვზომეთ, წონეთ, რაღაც ჩვენ ნახაზებს რის მიხედვითაც უნდა დამეტუგა იმას ვადარეთ და მოკლედ ერთი იგივე საქმე გავაკეთეთ ერთი ადჯერ, სანამ საბოლოო ჯამში მომიღუნ მოუღუნეთ. მაგრამ მე ამის მორგებაც სოსონა იკამ საკმაოდ ბევრი იწვალეს, რომ მოერგოთ ეს ყველაფერი. ჯერჯერობით გაკეთებული არის, ესე იგი ფაზა ნომერი 1 დასრულებულია. ომოლოგაციის მიხედვით იყო მოცემული დავალება, რომ აი ეს მხარე უნდა ყოფილიყო ერთიანი და უკანა მხარე. ჩვენ შემთხვევაში საქართველოში რაც დადუგული მანქანები და ჩემი ხულიგანკაც მათ შორის მინახავს, არის აი ეს არკები აქვთ მთლიანი, ერთი მილის გადაღუნული და დანარჩენი არის სულ აწყობილი. ეს ცოტა სხვანაირი არის და რახან ვცდილობ ომოლოგაცია დავიცვა, აი ამ სქემით მივყევით და გავაკეთეთ. ესე იგი გაკეთებული გვაქვს აი ესა წინა მხარე და ზედა კრესტავინა, რომელიც ჯერ რა თქმა უნდა დამაგრებული ძირზე არ არის, მაგრამ აწყობილი არის ზევით. ესე მე განახოთ ჯერ რა სტადიაში ვართ. შემდგომი ეტაპი არის აი აქედან და გავიდეს ესე ტორპედოში მოუაროს და ასევე გასულები უნდა ქონდეს ბაკავინები დავიჭირო, რომ გეომეტრი არ დაერღვეს მანქანას. მერე ასევე უკანა მხარის დაჭერა, ანუ აქედან და წამოვიდეს უკანა ბაკავინები უნდა დავიჭირო და შუალედური კრესტავინა, რომელიც ნახაზებში არის მოცემული როგორც კრესტიკი, მაგრამ ასევე წერია, რომ არ არის აუცილებელი რომ იყოს კრესტიკიო და შეგიძლიათ გააკეთოთ უბრალოდ დიაგონალზე, აი ეს. მე გავაკეთებ სავარაუდოდ ესე, იმიტომ რომ აქედან ვეცდები რომ საბურავები გავტენო რამენაირად და ვარჯიშზე ვიარო ეგრე. ასევე გვერდითა დაცვები. გვერდითა დაცვების რამოდენიმე სქემა არის მოწოდებული, პრინციპულ მნიშვნელობას არ წყვიტავს არც ერთი, ანუ არ არის აუცილებელი რომელიმე კონკრეტული იყოს, როგორ დიზაინში რომელიც მოგეწონებათ ის შეგიძლიათ გააკეთოთ, მაგრამ დასაცავი არის ზომა, რომელიც გვეუბნება და რაც გვეუბნება ეს ზომა, რომ ესე იგი აი ეს სიმაღლე, აი ეს კრესტავინი რომელიც დაიწყება გვერდებში, არ უნდა აღემატებოდეს მთლიანი კარის სიმაღლის ნახევარს. ჩემ შემთხვევაში 46-ის კარი არის სიმაღლეში სადღაც პლუს მინუს 1 მეტრი, ანუ ეს დაიწყება აი აქ მოხაზულიც არის, სად არის, ხო აი აქ არის მოხაზული, ეს დაიწყება ნახევარ მეტრზე და ჩავა ქვევით.
ანუ 9 მეტრზე მაღლა აღარ შეიძლება რომ იყოს, იმიტომ რომ ელემენტარული ევაკუაცია არის და მანქანიდან გადახტომას ვერ მოასწრებთ. ასევე აქ არის ნაჩვენები, თუ რამდენი თუნდა იყოს დაშორებული დუგები, კუზაოდენ მაქსიმალური ზომა არის ნაჩვენები, ანუ არა უმეტეს ამისა და კიდე ძალიან ბევრი რაღაცები არის გასათვალისწინებელი. ამ კარკას ფაზა 2-ს როცა მორჩებით, მე გადავალთ დუგებთან დაკავშირებით ბოლო ფაზასთან, რომელიც არის ესე იგი სარემნეების დამაგრება. სარემნეების დამაგრება ასევე ხდება დუგაზე მორგებით და ეს რას ნიშნავს? ახლა გაჩვენებთ. ამდენი აღარ მახსოვს მე ბოლოს როდის ვიკითხე, ალბათ რომ ემზადებოდი მაშინ. ესე იგი სარემნეების დამაგრება, ანუ სარემნეები, რომელიც სიდენის რემნების დამაგრება. უკანა ზურგს უკან, სიდენის უკან კონსტრუქციას რო ააწყობთ, აი ეს არის სპეციალური დუგა შუალედური, რომელიც უნდა დაიხრიტოს იმის მას შემდგომ, რაც როგორც მოარგებთ თქვენ სკამს. ანუ რა სიმაღლეზე და რანაირად დააყენებთ სკამს, იქიდან გამომდინარეობს ამ დუგის დადუღება და ამ წერტილების განსაზღვრა. ასევე არის მოწოდებული გრადუსებში, თუ როგორ უნდა იდგეს სიდენია და თუ რა დახრით უნდა მიდიოდეს მე რემენი, რომელიც დაგიჭერთ თქვენ და თქვენი უსაფრთხოებისთვისვე იქნება. კიდე ძალიან ბევრი ნიუანსია ეს რემენი როგორ მაგდება და ასე შემდეგ და ძალიან ბევრი რაღაცები არის კიდე ამ ფაილში. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, არ დაგავიწყდეთ რომ იყიდოთ ლისტები, მეტალის ლისტები და რისთვის. ეხლა ეს მეტალის ლისტები უბრალოდ მაქვს ნაყიდი, კიდე გამოვაჭრევინე გირლიოტინაზე მოსარგებად. მაგრამ ეს ლისტები უნდა იყოს 3 მმ-იანი სისქის, სასურველი არის 10-ზე ან 12-ზე. ესეთი მართკუთხედი რო გამოვიდეს და ცალი მხარე უნდა ქონდეს აღუნული, რომელიც აუცილებლად დადგება აქ. ანუ რატო ხდება ეს? ძირი მანქანის იხვიტება, აი ეგრე შეგიძლიათ ნახოთ რო გახვრეტილია. მერე ეს დუგა ჩადის თავიდან ბოლომდე შიგნით, ამოდის და ამ ლისტები დუღდება თვითონ უშუალოდ კუზაოზე. მაგრამ ამ ლისტს აი ესეთი კუთხოვანა უნდა ქონდეს აქ, რომელსაც გაიკეთებს აგერ კუთხოვანას, რომელიც დადუღვის გარდა ასევე იქნება დადუღებული, ასევე იქნება ვინტიკებზე აყვანილი. ეხლა გაჩვენებთ, მაგის ნახაზიც იყო სადღაც. ვინტიკ, კრუნტიკ, ბოლტიკ. რამდენი რაღაცა არის. აკ. აი ეს კონსტრუქციები არის. აი მეხლობით, აი ეს გააჩნია ხა რა კვანტში, როგორ მოუწევს თვითონ უშუალოდ დუგას დამაგრება. ეს რაც შეეხება დადუგვას, ამ ფაზებს რომ მოვრჩებით, ანუ უკვე მეორე ფაზა რო დასრულდება, გადავალთ უკვე ვიზუალურ დადუგვასზე, რაც მინდა რომ დავიცვა ქულერი და უკანა მხარე მანქანის დარტყმისგან. და პრინციპში ამითი იმედია მორჩები დადუკოს, იმიტომ რომ რაღაც ცოტა ძალიან გაიწელა და აჩ შეჯიბრია ივლის და ძალიან ნერვიულობ მე მაგაზე. რა შეეხება ძრავს, ჩემი ხული განკავშა გოლის გარეშეა, საცხოვრის ზუსტად ვალვით 15 წუთში ამოიღეს ძრავი იქიდან და რაღაც ძალიან განვიცადე, იმიტომ რომ მაინც ძალიან მაგრად მეყვარს ის მანქანა და ძალიან რაღაც გარკვეული შიში მაქვს, რომ მეშინია რომ ვერ მოვერგები 46. თუმცა ხულიგანკაზაც იგივე შიში მქონდა, რომ ვაფშე ვერ ვივლიდი მეგონა უშუალოდ ამ სახეობაში, მაგრამ არ ვიცი, მაგარი ჯინიანი ვარ, რაცა უნდა იყოს, როცა მიზანს ვისახავ, ყოველთვის ვახწევი მიზანს და ასე თუ ისე გავიზარდე იმ მანქანაზე და ძალიან მეშინია, რომ ძალიან ცუდად არ ვიარო, რომ ეხლა ამ მანქანაზე სანამ შევეჩვევი და იმედია ისე მოვასწრებთ, რომ რამოდენიმე გავლას მაინც შევძლებ შეჯიბრამდე. სხვა რა მინდოდა მეთქვა? სიდენიები გამოვიწერე ბრაიდის ჩინეთიდან. სამწუხაროდ ომოლოგირებული არის საჭირო, რომელიც ცალი ღირს მარტო $2500 და $3000 და ვინაიდანაც ეხლა ამ წამს მე არ მივდივარ ევროპაზე და სამომავლო გეგმებია ეგ იდეაში რომ ევროპაში ვიასპარეზო, ვამჯობინე რომ 2 წესი სიდენია მქონოდა მანქანაში, იმიტომ რომ ჩემ სენსეის რო დავაკატავებ და ვარჯიშის დროს მსუფართხალებს ხოლმე ჩვეულებრივ სკამში და ახარი ფართხალებს და ილიადორი ჩამოსულია ჩინეთიდან, ჩვენი მეგობარია, თავისი კომპანია აქვს ამანათიჯი, რომელიც დაგეხმარება თქვენ ჩინეთიდან ნებისმიერ ნივთის ჩამოტანაში და ილია მეხმარება მე
რო ეს შევიძინე რაღაც გარკვეული ნივთები, რაც ახლა ჩემ პროექტისთვის ჭირდება ჩინეთში. ესენია ორი ომოლოგირებული სკამი ბრაიდის, ოღონდ ჩინური, მაგრამ საკმაოდ კარგი. ეს არის ნარდისრული, ეს არის ბრაიდის რემნები, ხოღოც ხუწერტილიანი, ასევე ხუწერტილიანი სკამები, რა თქმა უნდა, შესყიდული და გიდრო ручники, რომელიც არის ორ ვაკუუმიანი. აუცილებელია გაითვალისწინოთ, როდესაც 46 საწყობთ, რომ ABS-ისთვისაც ცალკე ручникზე დაგჭირდებათ ვაკუუმი, თორე წინაღალ შემთხვევაში იქ რაღაცეები აღარ იმუშავებთ. კიდე რა. პრინციპში ეს არის და всё ამ ეტაპზე. მე მაინც ხალი ვარ, გაფორმებაზე ვფიქრობ უკვე, როგორი იქნება გარედან, რანაირი იქნება და მოდი ამას სურპრიზად დავტოვებ და სანამ ბოლომდე არ მორჩები, ამას საერთოდ არაფერს არავის არ გეტყვით, რას ვაპირებ ვიზუალურ მხარეზე. იმედია, უკვე მომდევნო ვიდეოში ძრავი იქნება თავისი ჩადგმული, ჯერობით ხულიგან კიდან გადმოტანილი, მაგრამ იმაზე საჩალი ჩუ არის, კოლექტორი არ ერგება. E30-ში როგორც მაქვს აწყობილი კოლექტორი და თანზევით მაქვს ტურბინა ამოშვერილი, ეგრე აღარ მინდა, მინდა იყოს კაპოთქვეშ, რომ ეს მე სიტუალებს აღარ მიწვავდეს და იქნება კაპოთქვეშ კოლექტორი და მეტი რა, ხო, ნუ ძალიან ბევრი საჩალი ჩუა და ძალიან ბევრი საქმე არის, მოკლედ და კონკრეტულად რო ვთქვა. თუ გაინტერესებთ, თუ როგორ ეწყობა 46 დრიფტ პროექტი მაქსიმალური ომოლოგაციის გათვალისწინებით, რომელთაც თქვენ შეძლებთ ევროპაზე იასპარეზოთ და თუ გაქვთ ეგეთი ამბიციები ჩემსავით, რომ ივლით ევროპის ჩემპიონატზე, ოღონდ მე მაგოგოებს შორის სურვილი რო გოგოებთან ერთად ვისრიალო, არ დაგავიწყლეთ რომ subscribe-ი გაუკეთოთ ჩვენს გვერდს, სადაც მე ამ ვიდეოებს ვაქვეყნებ და თვალყური ავდევნოთ ჩვენს სიახლეებს, არა მარტო დრივში, არამედ დრაგშიც. ძალიან დიდი მადლობა ყველას, განსაკუთრებული უდიდესი მადლობა მინდა უთხრა სოსოს და იკას, რომლებიც ძალიან მეხმარებიან ამ პროექტის აწყობაში და ძალიან მაგრად მიყვარს ეგორი ადამიანი, მოკლედ მე. და ჩემ მეგობრებს, რომლებიც გვერდში მიდგანენ და მეხმარებიან ასევე უზომოდ. და რა თქმა უნდა, ჩემ მეუღლეს და ჩემ პატრა დათვინეს. ძალიან დიდი მადლობა და აბა დროებით.